ვარ ცეცხლი, მე კი ვარ ქუჩის დარჩირდება ხმალი. მაშინ ეს ბრძოლის ველი თუნდაც იყოს ბნელი. სტაბილო ჯიბეში დავამტვრევ ჯერ სულ იყო მთვალი. მოგესალმებით ხალხო, დღეს ჩვენ შემთხვევით წავაწყდით YouTube-ზე რაღაც პოპულარულ სიმღერას, რომელიც AI generated შეიძლება იყოს ან შეიძლება არ იყოს და მერე მოგვივიდა ასეთი იდეა. მოდი ნახოთ ვენახი. კაი. მოდი ტექსტი დავაგენერებინოთ ხელოვნურ ინტელექტს, მერე რიტმები გავუსწოროთ, იმიტომ რომ უმეტესად ვერ წერს ხოლმე რიტმებს ხელოვნური ინტელექტი და დავაგენეროთ სიმღერა და ვნახოთ მე აქვს უკეთესად. რანდომ თემებს ავირჩევთ ორივე ჩვენ რომელი AI-ც გვინდა დავაგენერებინოთ ტექსტს, უბრალოდ ჩავასწორებთ რიტმებს და მერე ამ ორივეს მოусმენთ და გადავწყვეტ რომელმა უკეთესი სიმღერა გააკეთა AI-თი. ოღონდ მალე. AI-ს ქვია ხელოვნური ინტელექტი ქართულად. ხელოვნური ინტელექტი. ბრიყო. აბა დიეთ. სად ვაგენერირებთ სიტყვას? რანდომ სიტყვას ჯენერეიტორს დავაჯენერერებზე ნო გული არ და მერე ავირჩიოთ ჩვენი თვითონ იმ გენერირებული ოფციებიდან. მოდი ვქნათ. 10-10 ვქნათ, მოდი და ანუ ერთი 10-დან მე უნდა ავირჩიო, მეორე 10-დან იმათ უნდა აირჩიო სამი სიტყვა და ეგ იყოს შენი theme, შენი იმის. კარგი, ნახოთ. ო, აბა წავიდა. წავიდა. ღვიძლი, ვულკანი, გლუვი, ექსკავაცია, ფუნქციონალური. კაი, მოდი მე ამოგირჩევ, შენ შემომირჩიე მე. ა? კი ბატონო, მიდი. Carrot, სტაფილო, Prince, პრინცი, Volcano. სტაფილო, პრინცი, ვულკანი მაინც სადმე დავწეროთ ახლა ეს ყველაფერი. 3 2 всё, აი ეხა მოიცა. დავარ სხვა ბანძებია. არა, ხელი გავუშვი. შენ იქნები კომპოზიტორი, არის შენი სიტყვა ერთი. კომპოზიტორი, ჩეკი და ფართი. და ტალღა. არა, მაინც მოდი, მაინც ავირჩევ რა ჩემით რა გეხვეწები. უკვე ბიჭო ძალიან დებილობა გამოვა. ეს არა, გთხოვთ, please, ვეტოს ვადებ მაგ დებილობას იტყვებს. Composer რა არის, არ ვიცი. რა არის composer? კომპოზიტორი. კომპოზიტორი არა, composer. კი. კაი, მოდი ერთი სიტყვის შეცვლა შემიძლია. არა. კაი რა composer რა არის composer, ნახე არაფერი არ არის composer. კაი, მაგ შემოთავაზებას მოგცემ. გაგიცვლი ყველას. ოკეი. Composer receipt მე ვიხარ შენ და მე ვარ ის სამი. კაი, 3 2 სამი რატო ვითვლით? დავიწყეთ. წავიდა. ჩვენ შევხვდებით 5 ან 15 წუთში, თქვენ შევხვდებით მომენტშივე. ბიჭო, მე ვწერ ასეთ რაღაცას, რომ კომპოზიტორმა წამართვა ჩეკი და მერე ტალღაზე გაცურა დავით ჩემგან. შენ შეიძლება იფიქრე ისტორია ამ სამი სიტყვით? ნახე დაიწყო, შენ კომპოზიტორო ქურდი და ბატყუარა. ჩემი მკვიდარი მოიფარე დაზირალა. ტალღებს გაყევი გაცურე შორს, მაგრამ სიმართლეს ვერცად გაიქცევი მორჩა. კაი, აი ეს და გავასწორო. კაი, მაინც ჩემი სიტყვებმა ნახე. მოხდება ფეთქება, მაინც რა? მოდი, მოხდება ფეთქება, ვულკანია მოვარდება მთები დათრგუნავს. წითელი ცეცხლი ლავა მოედინება, პრინცი მოდის კაროტით ილაშქრება. ანუ ქეროთ რო ჩავწერე ვერ გადადარგმა და კაროტით ილაშქრება დავიწერა ქართულად თან. კაი, მოდი, რაოდენობას შევთანხმდით. მოცულობა ტექსტის. რამდენია? მე მგონი ოთხი კუპლეტი. ოთხი კუპლეტი და რაღაც მაქსიმუმ მისამღერი და всё. ოთხი კუპლეტი და კიდევ მეშვე. კაი, მაცალე ახლა მე ძალიან კაი რაღაც. აკაპელა მოსულა ბოლოში მერე მე თვითონ რო იბაზრო. არა. ნახე, შეხედე ბიჭო, ქერად არასწორად ჩავწეროთ, რატო ვერ გადათარგმნა, შეხედე. ვულკანის გულში ვდგავარ სიმაღლეებზე მაღლა, პრინცი ვარ, მაგრამ ვერ მიშორთ ჩემი კაროტი ჯადოქარი. რა შეხედე, აბა ჩაგიდე, მერე ამოაათე. ჩემი კაროტი ჯადოქარი დამიწერა დიპსიკმა. ბიჭო, ასწავლე. ნახე, მე უკვე დამიტყო იმას, რა ქვია, ვეფხის ტყაუსნის სტილში დამიწერა, მაგრამ შენ კომპოზიტორო სხვა მელოდია დაუკარი. სანამ მე გაბრუებული ვიყავი, შენი ტკბილი სიტყვებით ჩემ ფრთხილად თითქოს შემთხვევით მოიპარე ჩემი ქვითარი. ბარს. შენ კომპოზიტორო ქურდო და მატყუარა, ჩემი ქვითარი მოიპარე ნაძირა. ეს რჩება, აღარ დაარჩენია გასაფილტრი სასწრაფოდ. გუშინ მეგობარი იყავი, დღეს კი ქურდი გქვია, შენ არ ხარ მუსიკოსი, შენ ხარ მხოლოდ ჭია. ვაუ. გენიოსი ხარ. ვაგრძელებთ. აი მოკლედ მე ვერ დავწერ ვერაფერი, იმიტომ რომ ბანძი ტექსტები მომცა. და ეხლა თავი დავიწყებ, უბრალოდ პირველ ლაინებს ავიღებ და მეორე გარითმულ ლაინს ჩემით დავუწერ და ეგრე ვიზავ, თორე ძალიან ხო, ეგრე მოგიწევს, ხო? მე მეგონა იმენა მარტო დაბოლოებები რო შემეცვლა ისე მექნა, მაგრამ არა, მასე არ გამოწ, იმიტომ რომ მერე doesn't make sense. ხო რა, ეხლა სხვანაირად დავიწყე. კაი, ჩემი ეს არის და მე შენ რეაქციას დავალოდებ მაშინ, იმიტომ რომ მოვრჩი. ოკეი. მაინც. კაი, ინსტრუმენტალია. ვულკანის შიგნით ამცივა ვარ ცეცხლი. მე კი ვარ ქუჩის დარჩირდება ხმალი. მაშინ ეს ბრძოლის ველი თუნდაც იყოს ბნელი. სტაფილო ჯიბეში დავამთრცვე მთის ჯარს სულ არ ვიყო მთვალი. მელოდიას სვამ და სიტყვებს ხარშან. აი ბიჭო, არა ეს მილიარდი სტაფილო ჯიბეში დავამთრცვე ჯარს აქ ქონდა სტაფილო ჯიბეში და უნდა ჩასვა სულ რო ვიყო მთვრალი. აი ეს არის ზედმეტი სიტყვა. აი მოკლედ ორივე ტექსტები გადავაკეთეთ, ორივემ დავაგენერირეთ. ეს ორი არ ითვლება, ეს უბრალოდ შენ რა AI გამოიყენე თქვი? მე GPT და მერე შევცვალე. აა, Gemini არ გამოიყენე? არა. აა, Gemini გამოვიყენე. შენ Gemini გამოიყენე. მე გამოვიყენე DeepSeek-ი, მე ძალიან მალე დაწერა, მე გამოვიყენე ChatGPT და ჩემით შევცვალე რაღაცეები. კაი. უმეტესობა. ჯვარედნიად მოусმენთ რა, ჯერ ჩემი ერთი ვარიანტი, მერე ამის მეორე ვარიანტი და მერე ანუ ვარიანტი რა, ტექსტი ორივეში იგივე იქნება, უბრალოდ სტილი როგორც გააკეთებს ეს AI. ახლა უყურე, გავახსენებთ რა. ჩემი თემა იყო კომპოზიტორი, ქვითარი და ტალღა. ამის თემა იყო სტაფილო, პრინცი და ვულკანი. ხო, აბა დავიწყოთ. რომელს უსმენთ პირველი? შენსას. კაი, დავიწყოთ. ტექსტი არის აი აქ, ვისაც გინდათ. კომპოზიტორო ხუთო და მატყუარა ჩემი ქვითარი მოიპარე ნაცირალა რეალ ქნები გაშალე დაფრინდი ზღვაზე მაგრამ შენი დანაშაული სულ გაყვება კვალზე. გუნდში მეგობარი იყავი დღეს კი ქურდი ქვია შენგან ეს საქციელი მართლაც საცხელია შენს მუსიკას სული არ აქვს ცარიელია შენ საშრომებს ჯობია მალადო იგია ეს იყო ჩემი ქვითარი ჩემი შრომის ნაყოფი ჩემი გული დარჩა შენი ქცევით დამძიმებული. ზღვაზე ამ ქვითრის გარეშე თუ ხარ ნაყოფი აღარ მენახო ცხოვრებაში შენ გაცინებული. მე კი დაგიკრავ სიმართლის აკორდებს მუსიკოსი მაკოდრებს ყველა შენს მანქანას ავთი კაპოტებს ქვედა სართულს გაგიხსნი და გიცლი კამპოტებს შავ ხეში შენი ნავის ვაგროვებ ნაფოტებს. მოიპარე ქვითარი გაცუე ნავით უკან არ მოგიხედავს არც ერთი წამით სანაც შემდეგში როცა დაკარგავ ღამით გახსოვდეს ქვითარი რომ მემობარე დანით. არ მადარდებს სადი გადახდი თავით. არ ვინტერესდები მელა ჩემთან ზავით ვერც მანუკეშებ ვერც ბოდიშს მომიხდი რამით. მე გე მშვიდობები უსასრულო ხანით. აა ცოტა ისე დაამთავრე, მაგრამ ძალიან ღდობა იყო. ჩემი ქოროსი გაქვს, ხო? რეალ ქნები გაშალე გაფრინდი მე არ მაქვს ზღვაზე, მაგრამ შენი დანაშაული სულ გაყვება კვალზე. გუშინ მეგობარი. ნუ მოკლედ ეს არის რა და მე რა ბიჭო პროსტა ანუ მე რო ოთხ ლაინს წერ ხო ეს სხვანაირ ტემპოს აღიქვავს. ხო, ანუ ბიჭო ფლოუებს როგორც დაამღამებს, სხვანაირი სქემით კითხულობს ხოლმე. რა ვიცი, საკაიფო იყო მე მგონი. საღოლ ინსტრუმენტალიც მაგარი შესრულება. დამხელა ნაწილი აქვს შენი დაწერილი, ანუ ბიჭო საკაიფო რა. ანუ ჩათვალე AI-ს ანუ ორ ხაზს ვინახავდი რომ AI-ს ყოფილიყო და დანარჩენს მე ვავსებდი რა. ახლა მალადო იგიას AI ვერ ხო, რა თქმა უნდა, მე უმეტესწილად ანუ AI-ს ერთ ფრაზას ვიღებდი და მე ვცდილობდი რამე გამერითმა. AI-ს ფრაზას შემიძლია გამერითმა. ხო, მასეთ პონტში კი, მასეთ პონტში კი. ოღონდ ანუ ერთად ერთ სანაც შევცვალე, სადღაცა აი ეს ანუ მთლიანად AI-ს იყო რა, ეს ქურდი ქვია და აი ეს საწყენია მე ჩავსვლა რა. რამე შემთხვევით მაინც გაურითმა შენმა ტექსტმა AI-მა რო დაწერა? კი, აი ეს მატყუარა ნაძირალა, აი ეს ორი ლაინი. ჩემმა ვერაფერ ვერ გაურითმა. კაი, ეხა ჩემი ვნახოთ. კაი, აბა ვნახოთ. აი ეს არის. ვნახოთ. ეს არაა ჩემი? ორივეა. ოთხივე გამოდის. ხო, ორ-ორად აგენერირებს. აა, ოკეი. ძალიან კაი ინსტრუმენტალია ბიჭო, რა ხდება? კი, ხო უნდა ეს ჩემი ტექსტის გამო. ვულკანის შიგნით არ ვცივავ ცეცხლი. მეფე ვარ ქუჩის და მჭირდება ხმალი. არ მაშინ ეს ბრძოლის ველი წინ იყოს ბნელი. სტაფილო ჯიბეში და გამთრევ სულ რომ იყო მთვრალი. მელოდია სვავ და სიტყვებს ხარშან ხორცის მსგავსად. ჩემნაირ ლეგენდას არ შეხვდები ბიჭო არსად. პრინცი ვარ არ ველოდები ზღაპარს უწერ საკუთარ ამბავს. ჩემ ნაბიჯს ვდგამ კიდია ვინმე ნებას თვე დამთავს. ჩემი რიტმები მასებს უკონტროლოდ მართავს. შენც მიხვდები ყველაფერს როცა დარჩები მარტო თავთან. ვულკანი ვით მდუმარე მაგრამ თუ საჭიროა ვფეთქდები და გვარხა უკვალო ჩემთან ჯიდოს თუ შეეცდები. სტაფილო ჩემი სიმბოლო ჯიდროა როგორც მიწასთან ფესვები. ვარ ამ ოკეანის მეგალოდონი თქვენ კი ზიტა თევზები. კიდე რამდენი ბარი მაქვს გაჩერების დროს ვერ ხვდები. მაგრამ აქ მოვრჩები სანამ მოვლენა დავფეთქდები. აუ, როგორც ჩანს, ის დამიწერა, კენტი დამიწერია და ვერ დაამთავრა კარგად. დამიწერია, ლუწი გაქვს დაწერილი შენც. პროსტა ეს ხანდახან ანუ სხვანაირად ხო, ბოლო ლაინი ვერ შეიყვანა ისე, მაგრამ გადასვლებს ვერ ხვდება, ხო. ანუ მეც ხო, სხვა სტილში ვწერთ, ბიჭო. ხო. ტექსტს უსმინე ხო ღადაობა, ტექსტები უნდა შევაბასოთ. მომეწვა ეს ტექსტი იყო fire. ეს იყო ბეთლის დოდის ტექსტი, ეს იყო ეხლა მიდი, შაირო მარლოს დოდის. სხვა სტილი ვნახოთ შენი იმისი კი ბატონო, ახლა აი ხა ეს ხვდება მეორე. იგივე ტექსტი სხვა სტილი, აბა. აა თუ აა ნახე, მსგავსები გააკეთა. ჩემს უფრო მეტი ვარიანტი აქვს. ხო. კომპოზიტორო ქვითა და მატყუარა ჩემი ქვითარი მოიპარე ნაძირალა ჩემი ქვითარი მოიპარე ნაძირალა. მიელქნები ო, რასა კაიფო შენ? მაგრამ შენი დანაშაული სულ გაყვება თვალზე. ო, მაინც აი ფრაზა გაიმეორა ხო თავისი? თავისი გაიმეორა. ხო არ გადაო მერწამ რა არტისტული ის იყო დაწყება. გადააკეთა ანუ ხო. რა უცბად. ედლიბები რომ ხო. დავიდა. ჩემი ქვით არის მოიფარე ნაძირალად. ჩემი ქვით არის მოიფარე ნაძირალად. რა ხო არ გადაო. გაშალე გაფრინდი ზღვაზე, მაგრამ შენი დანაშაული სულ გაყვება თვალზე. გუშინ მეგობარი იყავი, დღეს კი ქურდი ქვია. შენგან ეს საქციელი მართლაც საცხენია. შენს მუსიკას სული არ აქვს ცარიელია. შენს ნაშრომებს ჯობია მალადო იგია. ეს იყო ჩემი ქვითარი, ჩემი შრომის ნაყოფი. ჩემი გული დარჩა შენი ქცევით დამძიმებული ზღვაზე. ან ქუთის გარეშე თუ ხარ ნაყოფი, აღარ მენახო ცხოვრებაში შენ გაციმებული. მე კი დაგიკრავ სიმართლის აკორდებს, მუსიკოსი მაკოტრებს, ყველა შენს მანქანას ავტი გაპოტებს, ყველა სართულს გაგიხსნი და გიცვი კაპოტებს და ორ ღეში შენი ნავის ვაგროვებ ნაფოტებს. ეს სწორად გააკეთა. ბიჭო, რას ანუ ეს ნაწილი რა მაგრა თავიდან რა კაიფლო ანუ რა ეს კარგად წაიკითხა, წინა ვერ წაიკითხა ეს კარგად და ამან ზუსტად დაასვა. მე კი დაგიკრავ სიმართლის აკორდებს, მუსიკოსი მაკოტრებს, ყველა შენს აი ეხლა მიმიხვდა, ხო. კაპოტებს, ყველა ბიჭო, სართულს ის ანუ პაუზას რო იღებთ რაღაც მომენტში. მაკოტრებს რაღაც ანუ ანუ კარგად რა საკაიფოდ კითხულობს ერთ ასე მომენტში. მქონდა ჩაფიქრებული რა და სხვა ანუ ის ვარიანტი ვერ ახლა ეს მოდი მოვესწრება. შენ გაციმებული, მე კი დაგიკრავ სიმართლის აკორდებს, მუსიკოსი მაკოტრებს, ყველა შენს მანქანას ავტი გაპოტებს, ყველა სართულს გაგიხსნი და გიცვი კაპოტებს და ორ ღეში შენი ნავის ვაგროვებ ნაფოტებს. ზუსტად დამისვა რაც მინდოდა. მოიფარე ქვით არის გაცვენავით, უკან არ მოგიხედავ სახლს ერთი წამით, სანაც შემდეგში როცა დაკარგავ ღამით, გახსოვდეს ქვით არის რმა მე მომპარე დანით, არ მადარდებ სადი გადახდი თავით, არ ვინტერესდები მელანჩებთან ზავით, ვერც მე უგეშებ ვერც ბოდიშს მოვიხდი რამით, მე გემშვიდობები უსასრულო ხანით. ვა, კარგად დაამთავრა თან. ეს გააკეთა. კარგად დაამთავრა. იდეალური ვარიანტი იყო ეს. Yeah, yeah. ედლიბები მე პროსტო კარგად არ გამისწორებია სტრუქტურა, იმიტომ რომ დამეზარა. შიგნით. ვულკანი შიგნით არ უწივა ვერც ცეცხლი. მე ვარ ქუჩის და არ ჭირდება ხმალი. არ მაშინეს ბრძოლის, ველი გინდაც იყოს ბნელი, სტაბილო ჯიბეში და კაი დროს სულ რომ იყო მთვრალი. მელოდიას სვამ და სიტყვებს ხარშავ ხორცის მსგავსად. ჩემნაირ ლეგენდას არ შეხვდები ბიჭო არსად. პრინცი ვარ არ ველოდები ზღაპარს ვწერ საკუთარ ამბავს, ჩემ ნაბიჯს ვდგამ, კიდია ვინმე ნებას თუ არ დამთავს. ჩემი რიტმები მასებს უკონტროლოდ მართავს, შენს მიხვდები ყველაფერს როცა დარჩები მარტო თავთან. ვულკანი ვით მდუმარე, მაგრამ თუ საჭიროა ვფეთქდები და გვახა უპალო ჩემ ტანჯი თუ შეეცდები. სტაბილო ჩემი სიმბოლო მჭიდროა როგორც მიწა სთანფესვები ვასვები. ვარ ამ ოკეანის მეგალოდონი, ქვეგილები და თევზები. კიდე აუ, ბოლო ნაწილი ცუდად წაიკითხა. მაინც. ბიჭო, საკაიფო კონცეფტი იყო დამევას, ანუ ესე ქართულად რო ესე შვება. მთავარი დასკვნა რა გამოვიტანეთ აქედან. ანუ ეს კი კაია, მაგრამ როგორც მე ტექსტში მიწერია, ეს სიმღერა არის უსულო. რა თქმა უნდა, ხმა არა, ბუნებრივი. და მიახლოებით თან შაბლონზე აწყობილი. ანუ ნამდვილი არტისტი ყოველთვის აჯობებს ხელოვნურ ინტელექტს. ჯერჯერობით. მოკლედ თუ მოგეწონათ ეს იდეა ვიდეოსი, რავი დაწერეთ რო კიდე გავაკეთოთ და საერთოდ ისე გავაკეთოთ. დისები დაუწევოთ ერთმანეთს, ოღონდ იმენა ჩვენით და AI-ს შევასრულებინოთ. არა? და ჩვენით თუ დავწერეთ, მერე AI რაღაც გვინდა. შენ ხო ვერ ჩაწერ ეხა ტრეკს? როგორ ვერ ჩავწერ? სად ჩაწერ? როგორ ვერ ჩავწერ? დრამატული ზუმი იქნება ჩემ სახეზე მე მოკლედ, უცებ გადაღებული ვიდეოა ეს სპონტანურად, ტექსტის წერაში დიდი დრო არ დაგვიხარჯავს და უბრალოდ იდეა გავტესტეთ და თუ მოგეწონათ და თუ რამე იდეები გაქვთ ამის შესაბამისი დაწერეთ კომენტარებში. ძილნებისა. იუმორ ნასტაში. რა გინდა ეს?